Nikolos Baratashvili's Memorial Sakh Museum poetis dabadebidan 205 წლის თავს აღნიშნავს თარიღთან დაკავშირებით. Მუზეუმის სტუმრებს უფასოდ მასპინძლობს. დღის განმავლობაში მუზეუმში დაგეგმილია სხვადასხვა სახის საგანმანათლებლო ღონისძიებები. Თბილისის მუზეუმის გაერთიანება ნიკოლოზ ბარათაშვილის 205 წლის იუბილეს აღნიშნავს. დღევანდელი ღონისძიებები ღია კარის დღის ფორმატითაა და სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებით, ვორკშოპებითა და სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებით მასპინძლობთ დაინტერესებულ სტუმრებსა და განსაკუთრებით მოსწავლეებს. დამთვალიერებელს თავაზობთ რამდენიმე აქტივობას. რა თქმა უნდა, ეს მოიცავს ექსკურსიებს. ექსკურსიების გარდა გვაქვს ესეთი საგანმანათლებლო პროგრამა „აიუნებიანი ქალაქი“, რომელიც მოიცავს მე-19 საუკუნის თბილისის ისტორიებს. ველოდებით ახალგაზრდებს, ვინც დაინტერესებული არიან მხატვრობით, და მათ ვთავაზობთ შექმნან ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსებზე ილუსტრაციები.